სააგენტო ბესთ მოდელსი 5 წელია რაც სხვადასხვა რეგიონებსა და ქალაქებს სტუმრობს და ავლენს რეგიონის მის და მისტერს. ამჯერად სააგენტო შიდა ქართლს, კერძოდ კი გორს ესტუმრა. როგორც ჩვენთან საუბრისას პროექტის ორგანიზატორმა კახი ხაბეიშვილმა აღნიშნა, კონკურსის მიზანი იყო ორიენტირებული ყოფილიყვნენ საინტერესო და სანახაობრივ ღონისძიებაზე. კონკურსი მისტერ და მის გორი 2021-ის ოქროს სპონსორი გახლავთ, სასტუმრო ჯორჯია გოლდი, რომელიც არის ყველაზე დიდი ჰოლდინგი შიდა ქართლის რეგიონში და დიდი მადლობა მინდა გადავუხადო გენერალურ დირექტორს ქალბატონ ანალურს მანაშვილს დღევანდელი პროექტის მხარდაჭერისთვის. ბესთ მოდელსი საქართველოს ბაზარზე ერთადერთია, რომელიც ხელს უწყობს სილამაზის კონკურსების პოპულარიზაციას საქართველოს სხვადასხვა რეგიონში და ის, როგორც უკვე გითხარით, 5 წელია ქვეყნის სხვადასხვა კუთხეში მოგზაურობს. მის და მისტერ გორის ჟიურის წევრები კი ტრადიციულად სხვა ბესთ მოდელსის მიერ ორგანიზებული კონკურსების მსგავსად ამჯერადაც საზოგადოებისთვის ცნობილი და საინტერესო სახეები იყვნენ. ჩემი და კახას ურთიერთობა მრავალი წლის წინ დაიწყო, ჯერ კიდევ 2012 წელი იყო, როდესაც მე მისი ერთ-ერთი პროექტის წამყვანი ვიყავი და შემდეგ უკვე წამყვანის ამპლუადან ჟიურიში გადავინაცვლე. ბესთ მოდელსის კონკურსის ფარგლებში გამოვლინდნენ გამარჯვებულების სხვადასხვა სახის კატეგორიებში. მათ შორის ჟიურის წევრებმა თავიანთი რჩეულები გამოავლინეს. ძალიან გახარებული ვარ, მოულოდნელი იყო და ძალიან დიდი სტიმულია შემდის, იმიტომ რომ მინდა რომ უფრო წარმატებული მოდელი ვიყო ცხოვრებაში. მე მყავდა ჩემი რჩეული, რომელსაც გადავეცი ერთვიანი სასწავლო კურსი და მინდა მადლობა გადაუხადო თვითონ ქალაქორს ესეთი გულთბილი მიღებისთვის. ერთი კვირა რაც ამ საოცარ რეგიონს ესტუმრე, ჩემი გამოცდილება გაუზიარე ამ არაჩვეულებრივ ბავშვებს. მინდა რომ კახის გადაუხადო, ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ ძალიან ბევრ რეგიონში ესე გრანდიოზულად ატარებს კონკურსებს და მარტივი არ იყო, იმიტომ რომ абсолютно ყველა კონკურსანტი იყო ძალიან კარგი, ძალიან ლამაზი. ესეთი კონკურსი ყოველთვის ვიღაცის გულის ტკენასთან არის დაკავშირებული, მაგრამ იცით რა არის, ის თქვათ, ვინც ვერ გახდა წელს, ხო, ეს პირიქით უნდა იყოს მათთვის мотиваტორი. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ტელეკომპანია Music Box, ჩემი უცვლელი მედია მხარდამჭერია. ძალიან დიდი მადლობა ჩემ სპონსორებს, კომპანია მადაგონი, კომპანია გოლდი, სილამაზისა და ესთეტიკის ცენტრი, ასევე ძალიან დიდი ჰოლდინგი შედა ქალში ჯორჯია გოლდი, რომელმაც უმას მისლა ჩვენს ცნობილ ადამიანებს, ჩვენ სტუმრებს და ძალიან ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ასევე გასართობ ცენტრ დისნეის და კონა ფლაუერს, რომელმაც ჩვენი ჟიურის წევრების მაგი და გაალამაზა და ასევე მას ყავდა თავის რჩეულები. დიდი მადლობა ჩვენს გენერალურ სპონსორს რანჩო ვარიანი. ბევრი საინტერესო რამ მოხდა დღეს ქალაქ გორში. მე პირველი ვიზიტი იყო ჩემთვის ამ პროექტის ფარგლებში. საქართველოს ყველა რეგიონს სტუმრობ, გასაკვირველია თქვენი ტელევიზია არაერთხელ გვიჭერს მხარს. მე კმაყოფილი ვარ ჟიურის წევრების არჩევანით, ძალიან კარგი გამარჯვებულები აერჩა, როგორც პატარა ასაკობრივ კატეგორიებში, ასევე მაღალ ასაკობრივ კატეგორიებში. ბესთ მოდელსი მას მისცემს იმის საშუალებას, რომ ძალიან ბევრ პროექტში მიიღოს მონაწილეობა და ჟიურის წევრიც იყოს, თავისი გამოცდილებას გავზენდო, რომ ძალიან პროფესიონალ და ძალიან საინტერესო ადამიანებთან მიიღო მან მონაწილეობა მთელი ამ ერთი კვირის განმავლობაში. კონკურსის ჟიურის წევრებსა და მოწვეულ სტუმრებს გორის თეატრმა უმასპინძლა. აქვე აღსანიშნავია კომპანია ლაკი, რომელსაც ცნობილი სახეები სტუმრობდნენ. ამით ბესთ მოდელსი საკონკურსო წელს არ ასრულებს. ის მალე აჭარას ესტუმრება, სადაც ამჯერად რეგიონის საუკეთესო მის და მისტერს გამოავლენს. გამარჯვებულებს კონკურსის მთავარი გვირგვინი კი ღონისძიების პარტნიორების მიერ დაწესებულ პრიზებთან ერთად გადაეცემათ.